Este chestiunea romelii gauzet sambob. Nini, esari sahare bashi erterti qualaze rtuli igav. Rtuli igavia qualaze. Ro? Rahuar ari? Orgul nezia, ki orgul nezia es es igavi da isare. Ori sitkvit rogor gitkhra ar vits. Amas tota eseti vtseli ga. Rogor? Saukmaot vtseli igavia da ai rtulat gasagebi. Magram ai ak rogor ari nakhet. Amitomats geubnevi tken sheidzinet megobrebi usamartlo simdidret. Es ekha tanamedroe kartuli zalyan tsudat aris khom. Ai es ats ari. Ეს ლუკა სახარება მე-16 თავი იგავი ორგულ ნეზე. Რათა როდესაც გაღარიბდებით საუკუნოს სამყოფელად მიგიღონ თქვენ. Აქ ერთ-ერთი განმარტება რა არის ახლა? Ბევრი ისა აქ მხარე აქ ამას, მაგრამ ერთ-ერთი რა იყო ეს ორგული მე, რომელიც დააბეზღეს თავის ბატონთან, რომ რაღაცა უსამართლოდ აკეთებ და ბატონმა უთხრა რომ შენო დაწერე ხელი წერილიო რომ გათავისუფლებული ხარ სამსახურიდანო. წავიდა ესეც. Mare ახლა თავისთვის ფიქრობ, რა ვქნაო, რა გავაკეთო, მათხოვრობა მსხვენიაო, შრომა მე არ ვიციო, რა გავაკეთო ფიქროს და მე დაუძახა იმ მონებს, რომლებთანაც არასწორ ანგარის აწარმოებდა, გესმის? Და მე უთხრა, რომ აი შენ 100 რო გმართებდაო ბატონისა, აიღე და დაწერე 80-იო. სხვას უთხრა, შენ რო 100 გმართებდა, აიღე 50 დაწერე. სინამდვილეში ეს უმატებდა ზედმეტად. Და ახლა რასაც უმატებდა, ახლა დააკლებინა. Რამდენი არ გმართებდა. Ანუ რა, ერთი ის რომ ნანობდა თავის ცოდვას და გამოსწორებაზე ფიქრობდა. Ერთი ეს არის და კიდე სხვა მრავალი განმარტება აქვს, ამიტომ ეს ცოტა ვრცელი თემაა და სხვა დროს ვისაუბროთ, კარგი? Ერთი ისაა რომ რაც გააფუჭა მანამდე, ახლა ნანობს. Და მეორეა ისა კიდე რომ ვინც სხვისაში ერთგული არ არისო ბოლოს ასეა, მას თავისას ვინ მისცემს? Ანუ ეს რომ ბატონის ქონებას არაერთგულად განაგებდა, საკუთარს ვერ მისცემს. Ჩვენც ეგრე ღმერთისგან მოწებული ნიჭები გვაქვს და ის თუ ჩვენად მივითვალეთ და მას არ მიუძღვენით ისე, მაშინ ჩვენ საკუთარს, ანუ სულის გადარჩენას ვერ მოგცემს, არ მოგცემს. ეხლა შენ თუ შენი სილამაზით გაამაღლდები, გესმის? აი ეგ ხო შენი არ არის. Შენ კი ლამაზი ხარ, მაგრამ ეგ ხო შენი არ არის. Ეგ ხო ერთმა მოგცა. Ღმერთისგან არის. Შენ შეიძლება ლამაზი ხმაგაქ, მაგრამ ეგეც ღვთისგან არის. Და ამაში ერთგული უნდა იყო ღვთისა ისე, რომ ამითი არ გაამაღლდე, პირიქით მადლიერების გზნობა დაგეუფლოს და გამოიყენო საღვთო საქმეში. ვიღაცას გონიერება აქვს და გამოიყენე ის საღვთო საქმეში. შენ კი მოგეცე, მაგრამ ეს დროებით არის შენთან. შენი არ არის ღმერთისა, მოციქული ამბობს, რა გვაქვს ჩვენ, რაც არ მიგვიღია. Და თუ მიგიღია, მაშინ რითი იქადი, რითი ამპარტა უნდა დაამაყობ? Არამედ რაც მიგიღია, გამოიყენე ის საღვთო საქმეში. Აბა რა. Შენ დავახეც ხო მანდ მეუბნებს და დამნეველი ადგილი არ ბატონო შეაქო დაუღო. Ხო, შეაქო რომ ამ წუთი სოფლის ამ წუთი სოფლის შვილები უგონიერესი არიან და სასუფეველის შვილი. ხო და მაგიტო ვამბობ, ეგ აი არ არის ეგრე ადვილად გასაგები იგავი მეთქი. მაგიტო ვამბობ. მაგიტო მარტივაში